მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ გრძნობს თავს თქვენთან მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, აბავნახოთ. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები. ამ ადამიანის ფიქრი, რომ არ დაკარგოთ. მხოლოდ ამაზე ფიქრობს. მისთვის იმდენად ძვირფასი ხართ. ვნახოთ აბა, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. დედა, აი ნახეთ, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. თქვენ ხართ მისთვის, არ ვიცი, ენერგია, სიყვარული, სიცოცხლე, აი ყველაფერი. თქვენთან ურთიერთობა მას აწონასწორებს, რაღაც აი ჰარმონიზირებულს ხდის, იცით? სიცოცხლის ხალის მატებს. იმდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ცოტა არ იყოს თქვენ გლით მისი აი ეს დიდი სიყვარული, ხო? თქვენს თვალში საშიშროება, რომ არ გაუფასიურდეს, იცით, მისი გრძნობები. უნდა დააფასოთ, გენაცვალე, მისი გრძნობები უნდა დააფასოთ, იმიტომ რომ ასეთ სიყვარულს ხშირად ვერ შეხვდება ადამიანი. აბა რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი? რამდენად არის თქვენი ბედი ეს ადამიანი? ეს ადამიანი არის თქვენი ბედი, აი, ნახეთ, შეხედეთ. ჩანს აქ წყვილი, დაოჯახება. და სხვათა შორის ციფრიც ამოვიდა აქ კარმული, რომ თქვენ უნდა დაფიქრდეთ, რაში უშვებთ შეცდომას. კარმული არკანი ამოვიდა, რომ ხელი არ შეგეშალოთ ბედნიერებაში, გესმით? დაფიქრდით, რას უშვებთ შეცდომას. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით კი არ ვიძახი, საერთოდ ზოგადად. გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენი პიროვნული თვისებების გადაფასება. აბა ვნახოთ, რა მოიჩქარეს ამ პიროვნებიდან, მომავლიდან, ამ პიროვნების მხრიდან, მომავლიდან, რა მოიჩქარეს? რა მოიჩქარეს, ნახეთ? ამ პიროვნების მხრიდან მოიჩქარეს ყველაფერი კარგი. ფინანსური შესაძლებლობა, სიყვარული, სიკეთე, სიძლიერე. თქვენ გეყოლებათ გვერდით ისეთი პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ თავისუფლად დაეყრდნოთ. ეს იქნება თქვენთვის სიძლიერეც და ყველაფერი. შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი პარტნიორი, შესანიშნავი შეიძლება მეუღლეც. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, აქ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ, აბა რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა. ეს არის ცხრიანის თასები. რაღაცა მოიჩქარის ჩემო კარგო, რაღაცა აი კარგი ამბავი მოდის. თან იცით, ერთიანიც არის აქ და ეს არის ყველაფრის დასაწყისი, ერთი, ხო? ერთი. საიდანაც იწყება ყველაფერი. ესე იგი, ამ ურთიერთობაში დაიწყება რაღაც, თქვენ ურთიერთობაში დაიწყება ახალი ეტაპი. აბა ვნახოთ, რა ეტაპია ეს? რა ეტაპი უნდა იყოს ეს? ვნახოთ, რა ეტაპი უნდა იყოს ეს? თასების პაჟი, თასების პაჟი ამოვიდა, ნუ შეყვარებული ადამიანი ჩანს აქ, შეყვარებული მამაკაცი თქვენს მიმართ. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს. აი, ამოვიდა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ეს არის რვიანის მონეტები. თქვენს ხელთ არის შემოკარგო სადავეები, აი ეს გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც შეგიძლიათ ისე კარგად მოარგოთ და თქვენ ცხოვრებაში დაიყენოთ ბედნიერება. საკრალური ციფრი 33. თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება.
აბა ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. მისი ფარული ფიქრები. Ну, პრინციპში უკვე ვიცით ჩვენ მისი ფარული ფიქრები რაც არის, ეს არის თქვენს მიმართ დიდი სიყვარული. აბა რა არის ეს? ეს არის ექვსიანი თასები. ამოვიდა ესე რომანტიკული ურთიერთობა, ბედნიერება. ეს ადამიანი ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან. რამდენად ძირფასი ხართ თქვენ ამ ადამიანისთვის? არ ვიცი, ხარ მახსოვს თუ დავსვე შეკითხვა აქ. რამდენად ძირფასი ხართ თქვენ ამ ადამიანისთვის? აბა ვნახოთ. თქვენ ამ ადამიანისთვის ხართ აი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძირფასი. თქვენგან იღებს ენერგიას, ის ძლიერდება. და პირიქით თქვენთვის და პირიქითაც ესევე იმოქმედებს თქვენზე ეს პიროვნება, იმიტომ რომ ეს ადამიანი თქვენთვის იქნება როგორც სანდო საყრდენი, თქვენი მფარველი, აი ეს ადამიანი. ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს რამდენად პერსპექტიულია თქვენი დაოჯახება. რამდენად პერსპექტიულია დაოჯახება და რაუშლის ხელს. არა, რაუშლის ხელს, რაღაცა წყალქვეშა დინებები, რაღაცა წყალქვეშა დინებები უშლის. აი ნახეთ, რაღაცა წყალქვეშა დინებები უშლის ხელს. თითქოს სივრცე არის დასასუფთავებელი. ვიღაცა პიროვნება, ვინ არის ეს შავგვრემანი? შავგვრემანი ეს არის კვერთხების რაინდი, რომელიც გიშლით ხელს თითქოს აი ამ ურთიერთობაში და აი ამისგან უნდა გაანთავისუფლოთ ეს სივრცე. საკმაოდ აბინძურებს ეს ენერგეტიკულ თვალსაზრისით აი ამ თქვენ სივრცეს დისტანციურად. თქვენ ხო იცით, რომ ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული. შურიც ძალიან ცუდად მოქმედებს, ადამიანების შური, ღვარძლი, აი დისტანციურად ძალიან ცუდად მოქმედებს. ამიტომ ყველაზე კარგი საშუალება ლოცვა, რომ გაძლიერდეთ. როგორ ხედავს თქვენს? ისევ აი კარმული არკანი ამოდის. რაღაცაზე უნდა დაფიქრდეთ, რაღაც შეცდომა გაქვს დაშვებული ცხოვრებაში და ამაზე უნდა დაფიქრდეთ, ჩემო კარგო ადამიანო. და რაღაც გადაფასება უნდა მოახდინოთ, რომ აი რატომ გავაკეთე, უნდა დაფიქრდეთ, გესმით, რატომ გავაკეთე ასე, რატომ მოვიქეცი ისე და ჩაუღმავდეთ თქვენს თავს, ხო, პიროვნულად. იმიტომ რომ აი არის რაღაცა ხეშემშლელი ფაქტორები, რომ ბედნიერად განვითარდეს თქვენი პირადი ცხოვრება. არის ხელშემშლელი ფაქტორები ნამდვილად. ეხლა მე მინდა ამ პირველ ვარიანტს ასე არ დავამთავრებ, არ დავასრულებ. იმიტომ რომ მე უნდა გავერკვე, ბოლოს, როგორ განვითარდება ამ პირველი ვარიანტელების პირადი ცხოვრების საკითხები. პირველი ვარიანტისთვის ისევ როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, ისევ იგივე არგანი ამოვიდა. ეხლა როგორ ხედავთ ამ ადამიანს? უთქვენოდ არ შეუძლია. ეს არის ცხრიანის კვერთხები. და მომავალში როგორ ხედავთ პირველი ვარიანტელები? მომავალში, აი მომავალში ასე ხედავთ. აი ასე რომ ისევ იგივე არკანები ამოვიდა. ეხლაც ასე გრძნობს თავს და მომავალში უნდა თქვენთან ერთად ყოფნა და თქვენი მომავალი აი ასე ჩანს. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ნახოთ აბა ეხლა რა ინფორმაცია იქნება, რა ინფორმაცია წამოვა ლენორმანისგან. როგორ გრძნობს თავს თქვენთან მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. მეორე ვარიანტი. აქ ამოვიდა დასაწყისშივე კარმული არკანი. ეს ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა არის ძალიან ტკივნეული ურთიერთობა, არის კარმული ურთიერთობა. კიდევ შეგახსენებთ კარმული რას ნიშნავს. ანუ
რაღაცას უნდა, რაღაცაზე უნდა დაფიქრდეთ, გესმით, რომ აი რაღაც რაც შეცდომა გაქვთ დაშვებული ცხოვრებაში, იმაზე უნდა დაფიქრდეთ, რომ რამ შეიძლება შეუშალოს ხელი თქვენს ბედნიერებას. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ, ეს არის მონეტების 10-იანი. ყველაფერი კარგად არის, მაგრამ რატომ, რისი თქმა უნდა, აი ამ კარმულ არკანს ერთი წამით მაინტერესებს, რისი თქმა უნდა. აი რისი თქმა უნდა. 7-იანის ხმლები. ხმლების 7-იანი, უფრო სწორად. ხმლების 7-იანი. ანუ ესე იგი, ეს კარმული არკანი და აი ეს ორივე ერთად, ხო? მიანიშნებს იმაზე, რომ თქვენ ერთმანეთს ართმევთ ენერგიას. რატომ? რატომ გაქვთ ამდენი კონფლიქტი? ეს თუმცა ეს დიდმა სიყვარულმაც იცის. მაგრამ, იცით რა არის? კონფლიქტი ეს რაღაცა დოზირებულად კარგია, კი ბატონო, როგორ არა, მაგრამ ხანგრძლივი კონფლიქტიც აფუჭებს ურთიერთობას და ამიტომ არ გინდათ ენერგიებს ართმევთ თქვენ ერთმანეთს. ნახოთ აბა, რამდენად შეიძლება დააზიანოს ამ კონფლიქტებმა თქვენი ურთიერთობა. აი ნახეთ, რამდენად შეიძლება დააზიანოს ამ კონფლიქტებმა თქვენი ურთიერთობა. შეიძლება საერთოდ კლიმატი შეცვალოს თქვენს შორის, განწყობა. ამიტომ არ გინდათ ეს კონფლიქტი. ეხლა თქვენ ვინც მისმენთ, ხო? თქვენი მხრიდან მაინც შეიკავეთ თავი, ხო? თქვენი მხრიდან შეიკავეთ თავი. დაუთმეთ თუ ვინდათ რომ ეს პიროვნება თქვენთან იყოს. იმიტომ რომ აქ მოიაზრება თქვენი ურთიერთობა როგორც სერიოზული. სერიოზული ურთიერთობა მოიაზრება. აი ნახეთ. აი. ოჯახი, სახლი, რაც ასოცირდება ფუძესთან. პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ ამოვიდა რვიანის თასები. კიდევ გეუბნებით, აი საშიშროება არის, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ თავი შეიკავეთ კონფლიქტზე. ნახოთ, ახლა მე მაინტერესებს, რამდენად ასრულებადია აი ეს მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. იმდენად გართულდება ხოლმე თქვენ შორის კონფლიქტი, რომ ეს ადამიანი ფიქრობს თქვენგან გავიდეს. რაღაც მას უტრიალებს ხოლმე აი ეს აზრები თავში. დიახ, მას უტრიალებს ეს აზრები თავში. და თუ შეწყდება ეს კონფლიქტი თქვენ შორის, შენ ეს პიროვნება დარჩება თქვენთან და სხვათა შორის კმაყოფილი იქნით, როგორც მეუღლე. ეს პიროვნება ჩანს შესანიშნავი პიროვნება, შესანიშნავი მამაკაცია, როგორც მეუღლე. და ნახოთ ახლა, როგორ ხედავს მას ახლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, როგორია მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ახლა არის, ეს არის, ესე იგი, 9 ხმლების 9-იანი. ახლა არის ესეთ მდგომარეობაში, არ ვიცი ახლა თქვენ დაშორებულები ხართ დროებით, დაპაუზებულია შეიძლება ეს ურთიერთობა. ნაწყენია. ისევ და ისევ ნაწყენია რაღაცა კონფლიქტის საფუძველზე. ხო, რა, ეს ამისთანა რატო ვერ თანხდებით? დაუთმეთ, დათმეთ რაღაცა. თუ ადამიანი მართლა გიყვართ, ის არ უნდა დაძაბოთ ასე კონფლიქტებით და თქვენი აზრებით და დაზოგეთ ერთმანეთის ენერგია, ხო, და ერთმანეთის გზნობები გაუფრთხილდით ერთმანეთს. აი ისევ და ისევ ამოდის რაღაც ენერგიების ხარჯვა. ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში არის სუსტი რგოლი. თქვენი პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება სუსტი რგოლი აშკარად. ის ვერ უძლებს აი ამ ურთიერთობას, ვერ უძლებს. ძალიან ემოციურია, ძალიან გზნობიარეა. აბა რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ პიროვნებასთან მიმართებაში? რას გირჩევთ?
ნახეთ როგორ გარდია მოვიდა. თქვენ თუ გინდათ ეს პიროვნება, ნამდვილად, ხო? მაშინ უნდა იბრძოლოთ ამ ურთიერთობისთვის და უნდა აღმოფხვრათ აი ეს რაღაცა ნაკლოვანება, რაც არის თქვენს ურთიერთობაში. აი ეს კამათი და აი ეს წარაწარმარა, ეს კინკლაობა. ეს უნდა შეწყდეს, თუ მინდათ რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. აი პიროვნება, რომელიც ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც არ იცის როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში. ვერ გიძლებთ, აი პირდაპირ ვთქვათ, ვერ უძლებს თქვენს ხასიათებს, მაგრამ უყვარხართ ძალიან. ძალიან. აი ის ფიქრობს რამენაირად მოგარგოთ გასაღები, რაღაცნაირად მოგიდგეთ. ფიქრობს როგორ მოგიდგეთ, როგორ. ფიქრობს აი ამ გამოსავალ გზებზე. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ვნახოთ ალბათ თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა რამდენად არის. კი, კი არის. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა არის შემოკარგებო. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით. ზედმეტი არაფერი არ ვარგა. არაფერი. კამათი. ნუ მოაბეზრებთ თავს ადამიანს, ხო? ხო შეიძლება რომ სითბო გამოამჟღავნოთ, მეტი პოზიტივი. დაუთმოთ ადამიანს, ხო შეიძლება, და არ იკამათოთ. და ამ ხელა ენერგიები არ წაგლიჯოთ ერთმანეთს, ხო შეიძლება, შეიძლება. როცა გიყვართ, მას გაუწოდებით კიდევაც. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ იმას ისე უყვარხართ, რომ ის თქვენგან არ წავა და თქვენ სარგებლობთ ამითი. მეტი არაფერი, თქვენ ამითი სარგებლობთ. აი ნახეთ ესეთი არგანები. პროგრამა შევადგინე თქვენთვის, რომ აი ასეთნაირად მოუხმოთ როიტყვიან გონებას, მოუხმოთ სიმშვიდეს და შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება არის მშვიდი ბუნების ადამიანი, ეს ნერვიულობას ვერ იტანს. უყვარხართ, უნდა თქვენთან ერთად ყოფნა და გაახარეთ რა. ნუ ეჯიბრებით, ნუ აღიზიანებთ. ხო, ვიღაცას ენიშნება ახლა ეს, რა თქმა უნდა, ენიშნებათ, რა თქმა უნდა. აი ასეთნაირად შემოკარგებო გაიშალა თქვენთვის ორ ვარიანტად ლენორმანის ტარო, როგორ გრძნობს თავს თქვენთან მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ შემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში თუნდაც. დავთქვათ თქვენთვის დრო და საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.